შუადღემში დობის მოგესალმებით ყველას პატივცემულო რადიო მსმენელებო რადიო არ დაიდარდოს პირდაპირ ეთერში მუშაობას იწყებს გადაცემა ქართული სპორტი არ დაგვაუწყეს Facebook Live-ი დიახ Facebook Live-ში ვიმყოფებით და ტრადიციულად გვეყოლება სტუმარი პირველ ბლოკში ისევე როგორც მეორე ნაწილში გადაცემისა თუმცა ჯერ წყალბურთდაუთმოთ პირველი ნაწილი ჩვენი გადაცემის და კერძოდ თბილისის დინამოს და მის პრეზიდენტს გიორგი ხვედელიანს რომელიც ჩვენთან ერთად იმყოფება სტუდიაში დღეს მოგეხსენებათ ზედიზედ მეოთხე სეზონს დაიწყებს წყალბურთის კლუბი თბილისის დინამო თბილისი ჩემპიონთა ლიგაზე ყველაზე პრესტიჟულ საკლუბო ტურნირზე და პირველივე მეტოქე ყავს ძალიან რთული გრანდი მსოფლიო წყალბურთის საკლუბო წყალბურთის ეს არის ბარსელონეტა გიორგი დიდი მადლობა რომ დღევანდელ საასპარეზო დღეს მოიცალე და მოხვედი ჩვენთან გადაცემაში და რა ვიცი აი დღეს უკვე იწყება მეოთხე სეზონი სანამ უშუალოდ ბარსელონაზე დღევანდელ დაპირისპირებაზე გადავალთ მცირე რაღაც ისტორიული ექსკურსივით გავაკეთოთ და აღვნიშნოთ ის რომ ქართული წყალბურთის წარმატებაში უდიდეს წვლილი შეგაკპირადათ შენ და შენს თანამოაზრეებს და თანამებრძოლებს ასე ვთქვათ და თუ ქართული წყალბურთი ახლა მოწოდების სიმაღლეზე დგას პირდაპირ ვიტყურე თბილისის დინამოს დამსახურება დიდ წილად მეოთხე სეზონი ჩემპიონთა ლიგაზე როგორ შეაფასებთ მოგესალმებით, მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის. კი, ნამდვილად ხო, ნუ დინამო თბილისის დღევანდელ დღეს დიდი როლი უკავია წყალბურთის განვითარებაში, არა მარტო ეროვნული ნაკრების დონეზე, არამედ ასაკობრივი ნაკრების დონეზეც და ზოგადად ამ სპორტის პოპულარიზაციაში. თუმცა, რა თქმა უნდა, ეს მაინც ერთიანად საწყალბურთო ოჯახის დამსახურება, რა თქმა უნდა, ყველანაირი ეს წინსვლა. ჩვენი მეოთხე სეზონი იწყება ახლა სირთულეების წინაშე ვიდექით წინა სეზონის დამთავრებისას ჩვენ მოთამაშეებზე დიდი მოთხოვნა გაჩნდა სეზონის ბოლოს ევროპული გრანდებისგან და აქედან გამომდინარე იყო რიგი სასიხარულო პრობლემებისა, რომელიც ჩვენთვისაც რა თქმა უნდა სასიხარულოა, რომ ესეთი მოთხოვნა გაჩნდა მოთამაშეებზე, ესე იგი სწორად მუშაობდა, სწორად განმავითარეთ ისინი. ეს უნდა მეთქვას, რომ არ უნდა წინა სამი სეზონის გამოცდილების დამსახურებაა, ხო, დინამოს ალბურთელეზე მოთხოვნა გაიზარდა. კი, რა თქმა უნდა, თუმცა გამოვყოფ ბოლო წელიწად ნახევარს, როდესაც დეან სტანოევიჩი ჩამოვიდა ჩვენთან და ზუკარ ურუასთან და ირაკლი გოგელიასთან ერთად, უკვე აი ამ სამწვრთნელო ჯგუფმა იმუშავა გუნდზე რაღაც სხვანაირი შედეგი მივიღეთ. რა თქმა უნდა, მანამდე რევაზ ჩომახიძე იყო, მასთან ერთადაც კარგი წლები გავიარეთ, თუმცა სულ სხვანაირ ეტაპზე გადაიყვანა დეანმა ეს გუნდი. ტაქტიკურად მომზადების მხრივ სერბეთის ცურვის ნაკრების მწვრთნელი არის ჩვენი ფიზმომზადების ცურვის, ესე რომ ვთქვათ, მწვრთნელი, მისი დაწერილი პროგრამით ვარჯიშობს გუნდი, პერიოდულად მოწმდებიან, როგორ დონეზე არიან ფიზიკურად და ასე შემდეგ და მოკლედ ფიზიკურად არც ერთ გუნდს არ ჩამოუვარდებით. 4 პერიოდს უძლებს გუნდი ყველა გრანდს და აქედან გამომდინარე დეანის პროექტია ეს. დეან სტანოევიჩი შევახსენე ბოდიში გიორგი გაწყვეტინებს ჩვენს მაყურებელს რომ პლუს ამას არის საქართველოს ეროვნული ნაკრების მთავარი მწვრთნელიც. და რა თქმა უნდა ხო ეს შედეგის ნაკრებზე გადადის და ეს ერთად მუშაობის პროცესი, როდესაც ნაკრების 60%, ეხლა 60% ამ ეტაპზე ისე იყო, 90% ნაკრების ჩვენ გუნდში იყო, ეხლა 60% არის ჩვენ გუნდში, ძალიან დიდ როლს თამაშობს უკვე ნაკრების შედეგებზე. და მიუახლოვდეთ ხო ამ უკვე დღევანდელ მთავარ თემას, დღეს ძალიან პრინციპული მატჩი ელოდება და ყველა პრინციპული მატჩი იქნება, მე ამაში დარწმუნებული ვარ, ახლა მიმდინარე სეზონში 8 გუნდიანი ქვეჯგუფია. შარშან ეგრეთ წოდებულ სიკვდილის ჯგუფში ვიყავით, ახლა ამაზე ორი აზრი არ არსებობს და ამიტომაც იქ იყო ხო საუბარი, რომ ჩვენ არაერთი რეპორტაჟი დაგვიყვანია და გვითხავს დაგვიღნიშნავს, რომ მეორე ჯგუფში რომ მოხვედრილიყავით, გაცილებით მაღალი იყო ალბათობა, რომ თუნდაც ჯგუფი დაგვეძლია, ჯგუფური ბარიერი და პლეიოფში მოხვედრილიყავით, უბრალოდ საშინაო ჯგუფში მოხვდით. ნუ ეხაც რა თქმა უნდა რთული მეტოქეები გვეყოლება, არ არსებობს ჩემპიონთა ლიგაზე იული მეტოქე, სადაც არ უნდა მოხვდე. დღეს თან პირველივე ტურში გვაქვს თამაში ერთ-ერთ ფავორიტთან, ხო, ჯგუფის და ტურნირის ბარსელონასთან. როგორ შეაფასებ და როგორ მოვიდნენ აი ამ თამაშამდე და როგორ ემზადებოდა გუნდი დღევანდელ დაპირისპირებამდე? ხო, როგორც გითხარით, გუნდში ცვლილებებია, 6 ახალი მოთამაშე გვყავს, ბევრმა მოთამაშემ გუნდი დატოვა, თუმცა ვერ ვიტყვი რაღაც გუნდი შესუსტდა რაღაც პირიქით,
შეიძლება რაღაცურ გოლებში გავძლიერდით კიდევაც, მაგრამ ჯერ არ ვიცით, აი ეს არის ერთი პრობლემა, რომ ჩვენ ჯერ ოფიციალური თამაში ამ სეზონში არ ქონია. დღეს არის ტესტი პირველი, ასე ვთქვათ. აი ბარსელონასთან ცოტა რთული ტესტია, მაგრამ ნუ დარწმუნებული ვარ, ნუ რა თქმა უნდა, დავინახავთ პრობლემებსაც, პლუსებსაც, რაზე გაკეთდეთ ეს აქცენტი, ცუდია, რომ არ შეგვეძლო, ვთქვათ, ამხანაგურ თამაშებზე ამის გაკეთება, თუმცა ყველგან ჩემპიონატებია დაწყებული და აქედან გამომდინარე არა აქვთ კლუბებს ინტერესი ამხანაგური თამაში. ანუ ვერ მოასწარით ამ თამაშამდე ამხანაგურების ჩატარება არ მოხერხდა. კი ბატონო, ფიზიკურად უმაღლეს დონეზეა გუნდი მომზადებული და აი სათამაშო კუთხით შევხედავთ ამ თამაშს რა, ჯერჯერობით რთული გასაკეთებელია, რაღაცის მაქსიმალურად დაიხარჯნენ ბიჭები, დღეში 6 საათს ვარჯიშობდნენ მწვრთნელებიც მაქსიმალურად და რაღაც ნახოთ რა. რაც შეეხება ბარსელონეტას, ბოლო 7 წელია შიდა ჩემპიონატში თამაში არ აქვს წაგებული. ესპანეთის ჩემპიონატში და წელს პირველად დამარცხდნენ და ეს რაღაც ჩვენთვის შინაგანად ცოტა სასიხარულო ფაქტი იყო, რომ რაღაცა ფეხი დაუწდათ და იქნებ ჩვენც და როგორც ვთქვით, ერთ-ერთი ლიდერი გრანადოსი გაუშვეს, აღარ არის ამ გუნდში, სხვა გუნდში გადავიდა, ხო? გადავიდა ნოვი ბეოგრადში, ხო. გიორგი, მოდი შენ ახსენე, რომ 6 წყალბურთელი შეიცვალა და თუ შეგვიძლია, რომ მაინც დაუკონკრეტოთ, ვინები წავიდნენ, ხა ჩვენთვის ცნობილია, მაგრამ აი მაყურებელმაც რო და მსმენელმაც რო გაიგოს და რა შევსება მიიღო დინამომ ვისი სახით. კი ბატონო, სანდრო ადეიშვილი, ვატო დადვანი, მარკო ელაჩი გადავიდნენ მლადოსში. ანდრია ბიტაძე გადავიდა ანიონისში, კიდე ეხა ვერ ვიხსენებ ეს ზუსტად, შევსებაზე გადავალ. კი ბატონო. ესე იგი, მეკარე დავემატეთ უნგრელი, 20 წლის უნგრელი მოთამაშე, რომელიც უნგრეთის ახალგაზრდული ნაკრების მეკარე და ევროპის ჩემპიონატზე საუკეთესო მეკარე გახდა, რაც ჩვენი ქვეყნისთვის წყალბურთის კუთხით ძალიან დიდი წარმატებაა, რომ 20 წლის ესეთი პერსპექტიული უნგრელი მოთამაშე საქართველოს ჩამოდის სათამაშოდ. ეს ესეთი მარტივი არ არის. მეკარე ახსენე და რაზმაძე დარჩა თუ არ ვთები გუნდში და შუბლაზე წავიდა თუ როგორ იყო მაგ შემთხვევაში? რაზმაძე, გვეტაძე და ბრენდონ ეს ჯაპიაში იქნებიან ეხლა, წელს და გიორგი ჩაგელიშვილი ну ახალგაზრდა არის ამათა შედარებით 4 მეკარე ყავს ახლა განაცხადში და შუბლაძე წავიდა გერმანიაში ნოიკიოლში სათამაშოდ. აი დანარჩენ შევსებაზე მეკარე ახსენე. კიდე აი ცენტრალური თავდამსხმელი მოგეხსენებათ, ანუ ბიტაძე და ადეშვილი წავიდნენ და ფაქტიურად ესეთი გამოცდილი ცენტრალური თავდამსხმელი აღარ ყავდა გუნდში და ძალიან რთულია მაგ პოზიციის ასე ვთქვათ მოძებნა და კარგი მოთამაშესთან შეთანხმება. გიორგი კირიაკი დიყავს 18 წლის ცენტრალური თავდამსხმელი და ნუ რა თქმა უნდა მარტო მის ხარჯზე სეზონის ჩატარება ძალიან რთული იქნებოდა. დავიმატეთ მონტენეგროს ნაკრების მოთამაშე სტეფან პეშივაცი, რომელიც 25 წლის არის. მონტენეგროს ნაკრების მოთამაშე როცა ბევრზე მეტყვის. ევროპის ჩემპიონის მედალი აქვს და ამ შემდეგ როგორც ჩვენი მწვრთნელი ამბობს ხუთეულში შევიყვანდიო მსოფლიოსიო, პოტენციალი აქვს ამისიო და მე მაგას მაქშია. გავხსნი ბოლონდეო? შედეგს დავდებო. ხო. ასევე ხვიჩა ჯახაია დაბრუნდა საფრანგეთის კლუბ რეიმსიდან, საკმაოდ კარგი გამოცდილი წყალბურთელი. მაგ პოზიციაზეც დაგვაკვდა ვატო დადვანი და მარკო ელაჩა და აქედან გამომდინარე ცენტრალური დამცველი გვჭირდებოდა. და ბელორუსი ახალგაზრდა მოთამაშე ყავს 19 წლის. მოგეხსენება არტომ ძიხცერენგა, რომ დავიმატეთ იგივე მოლაპარაკების ხარჯზე ისევ ბელორუსიის რაღაც კლუბიდან გადმოვიყვანეთ მოთამაშე, რომელიც საერთოდ გამოცდილების გარეშე იყო, უბრალოდ ფიზიკური მონაცემებით და შეიძლება ითქვას, რომ მანაც კარგად განავითარა თავისთავად უკვე ვარჯიშებში და ამართლებს იმედებს უკვე ჯერჯერობით. ძიხცერენკა დარჩა გუნდში თუ წავიდა? კი, ძიხცერენკას დარჩა, თუმცა მასზეც და ყველა სხვა მოთამაშეზეც იყო მოთხოვნა უცხოური კლუბებიდან. გიორგი, შეგვიძლია რომ ახლა დღევანდელ თბილისის დინამოს უფრო გაახალგაზრდაობული გუნდი უწოდოთ, ვიდრე წინა წლებში იყო? კი, აუცილებლად. ახლა წამყვანი როლი ეკავებათ უკვე ახალგაზრდა მოთამაშეებს, ბესუახლედიანს, საბატყეშელაშვილს და ამ შემდეგ ვატო დადვანი წავიდა, თუმცა ისიც ხო ახალგაზრდა არის. მარკო ელაჩა წავიდა, რომელიც უკვე 40 წლის ხდებოდა ჩვენ ესე ვთქვათ საშუალო წლოვანებას აზრდიდა გუნდის. ხო და აქ ამ კუთხითაც ხო, ნუ ერთი ხორვატი მოთამაშეს დავიმატეთ 30 წლის, ანდრია ვლაჰოვიჩი,
კი, ანუ შარშანდელთან შედარებით გაახალგაზრდა და თან უფრო ახალგაზრდა მოთამაშეებმა როლი იცვალეს გუნდში. ამის თქმა. და ვერც ერთ შემთხვევაში ვერ ვიტყვით იმას, რომ გუნდი დასუსტებულია, მიუხედავად იმისა, რომ ჯერ ოფიციალურ მატჩი არ ჩაგვიტარებდა და დღეს დღიდან დავიწყეთ. რაღაცნაირად ვერ ვიტყვით ამას, სრულად შევავსეთ გუნდი ძალიან ისეთ მაღალი დონის მოთამაშეებით. Barceloneta, ჩვენს მსმენელს ვუთხრათ, იტალიური პრორეკო, ბერძნული გუნდები არიან, ორი გუნდი ყოლება ბერძნულ ჯგუფში, ოლიმპიაკოსი და ვულიაგმენი, სერბული რადნიჩკი, ხორვატული იადრანი და ასევე გერმანული ვასპო ჰანოვერი. Ну, რვა გუნდი არის ამ ჯგუფში და რეგლამენტის მიხედვით 4 საუკეთესო გადადის პლეიოფში. Რთულია, გიორგი მესმის აბსოლუტურად და საერთოდ არავის არ უყვარს პროგნოზებზე საუბარი, მაგრამ თქვენთვის აი რა იქნება აი ამ გადასახედიდან მაქსიმუმი ამ ჯგუფში თბილისის დინამოს გულისხმობრივია და რა შედეგზე წავა გუნდი? Შარშან მაგალითად რო ვთქვათ, ვასპო ჰანოვერი აი ჩვენზე ოდნავ მაღლა დგას დონით და იქით აკვირდა ჯგუფიდან გავიდა ფაინალ 8-ში. წელს შედარებით ნორმალური ჯგუფი გვაქვს. Сами гунди არის რომელთანაც შეგვიძლია თამაში, ასე რომ ვთქვათ, არ არის ესეთი სხვაობა, რომ არ შეგვეძლოს, თუმცა შარშანისის დაუმტკიცეთ, რომ ოლიმპიაკოსთან გამარჯვებით გრანდებთანაც შეგვიძლია თამაში. 4-ულს ვუმიზნებთ და გვინდა, ანუ გვაქვს პრეტენზია, რომ 4-ულში შევიდეთ, ამისთვის ვიბრძოლებთ. ჰანოვერი, იადრან სპლიტი, ულაღმენი და რადნიჩკი, თუმცა ძალიან გაძლიერდა, მაგრამ მაინც სახში ვფიქრობ, რომ გვექნება რაღაც შანსი, რომ შევებრძოლოთ. თბილისში საწყლოსო კომპლექს არენაზე ოლიმპიკის უკაცრავად მაქსიმალურად, რა თქმა უნდა, ნაიცადოს დინამო, რომ აიგოს თამაშები, რა თქმა უნდა, ურთულესი ჯგუფია მაინც ნებისმიერ შემთხვევაში, მაგრამ დავიტოვოთ გიორგი იმედი, რომ დინამოელები შეძლებენ წარმატების მიღწევას და კიდევ ერთხელ მე მინდა დღეს შევახსენო და მოუწოდო მსმენელს და მაყურებელს, რომ შეუძლიათ, სად შეუძლიათ ბილეთები შეძენა, თუ კიდევ არის დარჩენილი ბილეთები, რომ კი, ბილეთები ticketg-ზე იყიდება, ჩვეულებრივად 10 ლარი არის საფასური და თხოვთ მსმენელს და მაყურებელს, რომ მოვიდნენ და უკომაგონ ჩვენ ბიჭებს, ძალიან აძლიერებთ მათ მაყურებლის და კომაგის გვერდში დგომა. იმედია დღეს საწყლოსო კომპლექსი ოლიმპიკის ტრიბუნები შეივსება 19 საათიდან საქართველოს პირველი არხის პირდაპირ ეთერში შეგიძლიათ მიადევნოთ თვალყური ვინც ვერ მოხვალ დარბაში აღნიშნულ დაპირისპირებას და უკომაგოთ თბილისის დინამოს, არა მარტო ამ შეხვედრაში, ზოგადად მთელი სეზონის განმავლობაში. ძალიან ისეთი მომხანცველი დიდი სეზონია, გუნდს მარტო ჯგუფურ ეტაპზე 14 თამაში ჩატარება მოუწევს გასვლა სახლის პრინციპით და აუ წარმატებები, ძალიან დიდი მადლობა გიორგი, რომ გამონახე დრო დღეს და მოხვედი ჩვენთან გადაცემაში სტუმრად. გიორგი ხვედელიანი თბილისის დინამოს პრეზიდენტი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. ჩვენ მცირე პაუზაზე უნდა გავიგეთ, სარეკლამო პაუზაზე, შემდეგ მცირე ასე ვთქვათ მუსიკალური ნომერი და მეორე სტუმარს დაველოდებით, რომელიც იქნება საქართველოს ეროვნული ნაკრების კალათბურთელი მიხეილ ბერიშვილი, ასე რომ დროებით და დარჩით რადიო არ დაიდარდოს თან ერთად.